Ასოციაცია მერკურის ინიციატივით ქალთა დღესთან დაკავშირებით ზუგდიდის ბოტანიკურ ბაღში მოეწყო მარათონი გარბენში, სადაც მონაწილეობა ქალებმა მიიღეს. ასოციაციის თავმჯდომარის განმარტებით აქციის მიზანია ბოტანიკური ბაღის პოპულარიზაციის, ქალთა ფიზიკური აქტივობის ხელშეწყობა და ცხოვრების ჯანსაღი წესის დამკვიდრების პოპულარიზაცია. ასოციაცია მერკური როგორც ქალთა ორგანიზაცია მართავს სარვამარტო კვირეულს ამის ფარგლებში. დღეს ჩვენ გვაქვს ვენი ზუგდიდის ბოტანიკურ ბაღში, რომლითაც ხელს უწყობთ ჯანსაღი ცხოვრების წესის დამკვიდრებას და ასევე ზუგდიდის ბოტანიკური ბაღის პოპულარიზაციას საზოგადოებაში. მონაწილეთა ასაკი 16 წლამდე იყო. პირველ, მეორე და მესამე ადგილზე გასულ გამარჯვებულებს სპეციალური პრიზები და ჯილდოები გადაეცათ. Უბედიერესი ვარ, რადგან პირველად მოვედი ფინიშის ხაზამდე. ემოციებს ნამდვილად ვერ ვფარა. უღრმესი მადლობა დღევანდელი დღისთვის და ძალიან გვაყოფილი ვარ ჩვენით. ღონისძიების დასასრულს გაიმართა მინი კონცერტი. შეჯიბრს საინფორმაციო მხარდაჭერას ტელეკომპანია ოდიში, ონლაინ გამოცემა ლაივ პრესჯი და რადიო ათინათი უწევდნენ. ღონისძიების სპონსორები იყვნენ UNDP, პოლონური პარფიუმერული კომპანია და სასტუმრო პალმბიჩი.